Daria. Balabashvili tamashobs, sheileba dartqma da tsqinvale goli. Balabashvili tamashobs, sheileba dartqma da tsqinvale goli. Mikel Alvarez shesrulebit. Ეს იყო საჩემპიონო დარტყმა. პირდაპირი გაგებით. ეს იყო დარტყმა, რომელმაც დინამოს გაუნაყდა ჩემპიონის ტიტული, თამამად შეიძლება ითქვას. ძალიან ძლიერი დარტყმა იყო და ძალიან ზუსტი, რაც ყველაზე მთავარია. მეორებით ნახავთ ახლა ჩვენ ამ ეპიზოდს, ავანდაშვილმა გამოიტანა ბუთი, ერთი შეხები, უძლიერები. მეორებით ნახავთ ახლა ჩვენ ამ ეპიზოდს, ავანდაშვილმა გამოიტანა ბუთი, ერთი შეხები, უძლიერები. უძლიერესი დარტყმით პირდაპირ მეკარისაგან მარჯვენა მაღალ ცხრიან შანსი აქონა ახლა მეკარის ამბოძაში. არაფერი არ შეიცვლება, მოხდება რა. ხდება ის, რომ დინამოს უპირატესობა იქნება 7 კულა, 3 ტური ადრე და ეს არის აქტიურად იმის დასტური.